видел! Ძალიან ბევრი შრომა ვარჯიში და ერთად ყოფნა და ერთად ძირთადად ჩვენ ერთად გომით და ну ფიზიკური მონაცემებით კი ვაჯობეთ, მაგრამ აიც რაგბი ისეთი სპორტია, რომ აქ ხასიათის და ნების ყოფა იმარჯვებს რა და დღეს ეს ჩვენ დავამტკიცეთ. კი თავიდან დაწყება კარგი იყო, მაგრამ შემდეგ ცოტა ჩავარდით, მაგრამ აი ბოლო ჩვენ ხასიათს უკვე სწორი მიმართულება მივიწვდა, სპორტული აგრესია გამოვიყენეთ ჩვენ სასარგებლოდ. ეს პრინციპულად ძალიან პრინციპული თამაშია, იმიტომ უშუალო კონკურენტებს ვეთამაშებით. ახლა ჩვენ დღესდღეობით მეოთხე ადგილზე არის ეს ჩვენი მოწინააღმდეგე, ჩვენ ვართ მეხუთეს. ამიტომ ძალიან პრინციპული თამაში არის და თბილისში გვაქვს შემდეგ შაბათს ან კვირას იქნება თამაში ყოჩებთან, რომელიც ლიდერია დღესდღეობით გათამაშების და ამიტომ ეგ ჩვენი შანსები ძალიან ნაკლებად არის. ეს თამაში იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი თამაში იყო, რადგანაც ანუ მეოთხე ადგილზე მეოთხე ადგილისთვის იყო თამაში რა, ანუ ამ თამაში რომ მოგვიგო, ურჩებოდით მეოთხე ადგილზე და ანუ ეს მეხუთე ადგილზე არც ერთ ვარიანტში აღარ გადავდიოდით. ეს თამაში წავაგეთ და ეხა გვაქვს თამაში დინამოსთან, რომელიც უნდა მოვიგოთ აუცილებლად იმისთვის, რომ მეოთხე ადგილი შევინარჩუნოთ. ადვილი რა, ძალიან მაგარი გუნდია, ფიზიკურად ძალიან ძლიერები არიან. ჩვენ დაშედარებით, ანუ ფიზიკით გვაჯობეს რა. და მაგით მოგვიგენ თამაში. მეტისმეტად მნიშვნელოვანი თამაში იყო, მოგახსენებთ. ადვილი თამაში არც ერთი არ არის საერთოდ რაგბში. ბიჭების დახმარებით ის გავაკეთე რაც მოედანზე გამოჩნდა და გუნდური თამაშია და გუნდურად მოვიგეთ რა და მადლობა ბიჭებს ამისთვის. Так, мадлоба первый рикши бичевс.